Студентების практика სარჩელ ახსურულების სამინისტროში გურამ თავარტქელაძის სასწავლო უნივერსიტეტსა და სამინისტროს შორის გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში ბიზნესის ადმინისტრირების ფაკულტეტის მენეჯმენტისა და ფინანსების სპეციალობის სტუდენტები სამინისტროში სამთვემდე ვადით პრაქტიკას გაივლიან. სოზარ სუბარმა სტუდენტებს პრაქტიკის გავლის შესაძლებლობა მიულოცა და მათ წარმატებები უსურვა. Ჭიდრო თანამშრომლობა გვაქვს სხვადასხვა უნივერსიტეტებთან და მათი სტუდენტები პერიოდულად გადიან ჩვენთან სტაჟირებას და ძალიან ბევრი მათგანი ჩვენთან დასაქმდა. მომიწია სტაჟირების გავლა სასჯელ ახსურებას და პრობაციის სამინისტროში. ფიქრობ, რომ ეს იქნება ძალიან დიდი გამოცდილება საჯარო სექტორში და ეს გვაძლევს ძალიან დიდ შესაძლებლობას ჩვენი თეორიული ცოდნა უკვე პრაქტიკულად გამოვიყენოთ. მომიწი, რომ ეს ძალიან დიდი სტრუქტურა მოგახსენებათ სასჯელ ახსურებასა და პრობაციის სამინისტრო, ამიტომ რა თქმა უნდა ძალიან დიდი შანსი არის იმისა, რომ ავითვისაც ძალიან ბევრი პრაქტიკული ცოდნა რაც შემდგომში აუცილებლად